მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა ასე თემაზე. სიტუაციის შემოტრიალება. გამართლება თუ არ გამართლება ამ სიტუაციაში. როგორ ხედავს ოშოძენ ტარო? ამ ამბავს, ამ პროცესს როგორ ხედავს? ხედავს ამ სიტუაციას ტარო. ესე იგი, საუბრობთ ასეთ თემაზე: სიტუაციის შემოტრიალება. როგორ შემოტრიალდება ეს სიტუაცია? გაგიმართლებთ თუ არ გაგიმართლებთ? როგორ ხედავს ოშო ძენ ტარო? ნახოთება. ჩაიფიქრეთ, ჩაიფიქრეთ, რაზედაც გინდათ რომ გაიშალოს იმ სიტუაციაზე, იმ ჩანაფიქრზე. ნახოთ რა ინფორმაცია იქნება ოშოძენ ტაროს თქვენთვის. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც წამოვა ინფორმაცია. როგორ ხედავს სიტუაციას, რომელსაც თქვენ ელოდებით, სულ ცოტა ხანში რომ რაღაცნაირად შემოტრიალდება, ან სათქვენოთ, ან საწინააღმდეგოთ. ვნახოთ აბა როგორ ხედავს ამ სიტუაციას ეხლა. სიტუაცია, რომელსაც თქვენ ბოლომდე ვერაცნობიერებთ, მის სიღრმეებში ვერ შედიხართ, ლამაზად გეჩვენებათ, მაგრამ ბოლომდე არ იცით რა ხდება. თქვენთვის არ არის ბოლომდე ცნობილი ყველა ნიუანსი ამ სიტუაციის. ნახოთ აბა როგორი ენერგიები ტრიალებს, როგორი პოზიტიური თუ ნეგატიური. სამყაროს თანადგომა და ახალი ხედვა. თქვენ რაღაცას დაინახავთ ამ ურთიერთობიდან, რაღაცა ძალიან მნიშვნელოვანს, თვალები აგეხილებათ რაღაცაზე. თქვენ რაღაცას დაინახავთ, თითქოს ეს აი რაც ხდება, ეს სიტუაცია ხო თქვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან რაღაცა დიდი გარდაქმნის პერიოდი იწყება თქვენ ცხოვრებაში, ახალი პერიოდი, ახალი ციკლი. შეიძლება ითქვას, რომ აი ნახეთ, ქვევით ხო ხედავთ აი ადამიანი, რომელიც თითქოს უნდა ადგეს ხო, ძინარი ადამიანი, რომელიც აი აღდგომა ხდება ამ ადამიანის ხო, და აი ფეხზე დგება და ეგრევე სამყაროში იყურება, სამყაროში იჭრება. ეს წრე, რომელიც არის აქ და აგრეთვე პირამიდა, ეს ნიშნავს განვითარებას, ბედნიერებას, წარმატებას, ახალი სიახლების დანახვას, ახლებურად ხედვას. აგრეთვე მეორე არკანის, რომელიც მიანიშნებს თქვენს გამოღვიძებს, რაღაცას დაინახავთ, რასაც ამდენხანს ვერ ხედავდით. ზოგადად სიტუაცია თქვენთან მიმართებაში, აბა ვნახოთ როგორ ხედავს ტარო ოშო ძენ ტარო თქვენთან მიმართებაში ეს სიტუაცია. აი ეს სიტუაცია არის გლობალური ცვლილებების პერიოდი, აი ეს არგანი ამ სიტუაციასთან ერთად. აი ეს ამბავი რაც მოხდება ხო, ჩვენ სიტუაციას რო ვეძახით, აი ეს ამბავი რაც მოხდება უახლოეს პერიოდში გლობალურად შეცვლის თქვენს ცხოვრებას. მე ვფიქრობ, რომ ყველაფერი სიკარგისკენ, ბედნიერებისკენ შეიცვლება. აბა ვნახოთ, ესე იგი, სიტუაციის შემოტრიალება, გამართლება თუ არ გამართლება. აბა ვნახოთ, როგორ შემოტრიალდება ეს სიტუაცია. გამართლება ნიშნავს, რომ თქვენ გაგიმართლებთ, ხო? აბა ვნახოთ გამართლება. თქვენი შესაძლებლობები, კი ბატონო, თქვენი შესაძლებლობებიც იქნება ჩართული ამ სიტუაციაში.
მთელი ენერგია, მთელი რწმენით, მთელი იმედებით ხართ ჩართული ამ სიტუაციაში, რომ გინდათ ისე იყოს, როგორც გინდათ. აგრეთვე ამოდის ორიანი თქვენი შეხვედრა, აი ამ რაღაცა მოსაოდნელ ამბავთან და თქვენ უნდა გაემზადოთ ამის დასახვედრად და თქვენ მზადხართ კიდევაც. თქვენი შესაძლებლობები, აი ნახეთ, ძალიან დიდია, ძალიან, ძალიან დიდია თქვენი შესაძლებლობები. ნახოთ, რას მოგიტანთ აი ეს სიტუაცია, ეს ახალი სიტუაცია. აი ამ სიტუაციასთან ერთად მოდის ნერვიულობაც, განცდებიც, მაგრამ თან ბედნიერებაც, იცით? ბედნიერებაც. რაღაც ცოტა ისეთი სიტუაცია, რომ აი მოკლედ აი ესე. ძალიან დაძაბული ხართ. ძალიან დაძაბული ხართ, რომ გინდათ ისე იყოს, როგორც გინდათ. ეს ნერვიულობა არ გინდათ, იმიტომ რომ ნერვიულობა აფუჭებს ყველაფერს. ენერგოინფორმაციულ აი დონეზე აფუჭებს ნერვიულობა, სტრესული მდგომარეობა, ეს არის დაბალი ვიბრაციები, დაბალი სიხშირეები, რაც აფერხებს პოზიტივს, პოზიტივის შემოსვლას, წარმატების შემოსვლას თქვენ ცხოვრებაში. თქვენი მფარველი ანგელოზი გეუბნებათ, რომ მომღები მე, მაგრამ თქვენ არ უგდებთ მას ყურს და მაინც მიდიხართ იმ გზით, რომელსაც თქვენ თვლით, რომ აი ამ გზით უნდა იაროთ. თქვენ მიდიხართ აი გონების თვალით, მაგრამ გულს არ ეკითხებით, გულს. გული რას კარნახობთ თქვენ? გულს უნდა შეეკითხოთ. თქვენი ადგილი არის იქ, ნამდვილად არის თქვენი ადგილი ამ სიტუაციაში. მოდით შევეკითხოთ ოშო ძენტაროს, რამდენად არის თქვენი ადგილი ამ სიტუაციაში. დიდი დაძაბვით და დიდი ნერვიულობით გინდათ შეხვიდეთ ამ სიტუაციაში და იყოთ მონაწილე ამ სიტუაციის. მე არ ვაკონკრეტებ. ვამბობ ზოგადად, სიტუაცია. ეს თქვენ მიხვდებით რა სიტუაციაზე და წარის საუბარი და რისთვისაც იხსვით. რაც გაქვთ ჩაფიქრებული. თქვენი დაძაბულობა ჩანს. გინდათ სიტუაცია მოხდეს ისე, როგორც გინდათ. მაგრამ ეს დიდი ნერვების ფასად ხდება. დიდი ენერგიების ხარჯზე მოხდება ეს ყველაფერი. კფიტავთ ეს. და აი ამ გამოფიტვასთან დაკავშირებით. ნახეთ, ჩანხართ, რომ მარტო იბრძვით, იცით? მარტო იბრძვით, თქვენს გვერდით არავინ არ არის. მარტო იბრძვით აი ამ რაღაცა სიტუაციისთვის, ამ ბედნიერებისთვის, მოდით აი ასე დავაკონკრეტებ, ამ ბედნიერებისთვის, რომელიც თქვენ გინდათ, რომ მოხდეს. იმედი არის, მაგრამ ფიზიკური გამოფიტულობა ჩანს. თქვენ კი მიაღწეთ ამას, მაგრამ მე მგონი თქვენ აღარ ივარგებთ მერე, იმიტომ რომ ემოციური გამოფიტვა ჩანს, დაძაბული ხართ, ძალიან მიზანდასახული ხართ, ძალიან. შვენიერი არკანი ამოვიდა. მიუხედავად აი ამ ენერგიების აი ასეთი დახარჯვისა და ჩადებისა, იცით რა არის? ძალიან კარგი, რომ თქვენ გიფასდებათ ეს. თქვენი ფიქრები, საითაც მიდის ფიქრი, კიდ მიდის ენერგიაც და თქვენი ფიქრები მიმართულია აი ამ სიტუაციისკენ. გესმით? ამ სიტუაციისკენ და თქვენ ღებულობთ შედეგად აი ამას. ეს არის ჰარმონიზაცია, ჰარმონიულობა, მეგობრულობა. სულით და ხორცით კავშირი, აი როგორ ვიცით, აი სამყაროცრო გიწყობთ ხელს, აი ისეთი. ძალიან კარგი გაგება ერთმანეთში. ძალიან კარგი. შეიძლება ეს იყოს კონკრეტული პიროვნება, შეიძლება იყოს სიტუაცია, რომელშიც თქვენი გრძნობთ ძალიან კარგად თავს. გესმით? ეს არის თქვენი მონდომებით, აი თქვენი შექმნილია. თქვენი. იყო მომენტები, რომ გისხვდებოდათ ხელიდან და გადიოდა თქვენგან ეს სიტუაცია, მაგრამ აი არა თქვენი მონდომებით, რაღაცა თქვენი ჩანაფიქრები, ყველაფერი მიმართული იყო იქით, რომ ეს უნდა მომხდარიყო. და რა გინდა დაახცევთ კიდევაც ამას. აი ნახეთ, თქვენი სტრესული მდგომარეობა, ესე იგი აღწევთ, მაგრამ რა, სტრესის ხარჯზე. სტრესის ხარჯზე და გაქვთ შიშები, რომ ვაი თუ რაღაცამ არ გაგიფუჭოთ აი ეს მიღწეული და არ ჩამოიშალოს. გესმით? აი ეს მიღწეული არ ჩამოიშალოს. დაკვებად აი ეს შეგრძნება. ეს უკვე არ მომწონს. რატომ ჩემო კარგო? რატომ დაკვებად ეს შეგრძნება თქვენ?
თუ თქვენ პატიოსანი გზით გაქვთ მიღწეული აი ამ რამის რაღაცისთვის და თუ თქვენ გრძნობთ რომ ეს არის თქვენი რატომ გაქვთ შიშები? მოდი ვნახოთ, აბა როგორ ხედავს ტარო, რამდენად არის აი ეს სიტუაცია თქვენი? ღვთისმადლია, მოდით ასე ვთქვათ. ღვთისმადლი სამყარო თვლის საჭიროდ და თქვენ სათქვენოდ ხდება ეს ყველაფერი. მოკლედ გიმართლეთ ამ სიტუაციაში, ამ ჩანაფიქრში და შეიძლება ჩაითვალოს ეს, რომ ეს არის ღვთისმადლი, თქვენი ზეიმი ჩანს აქ. ნახეთ. თქვენი ზეიმი, უზარმაზარი ზეიმი. უზარმაზარი ზეიმი და აბა ნახოთ ამისი გაგრძელება. აჰა, გასაგებია. კიდევ ერთ არკანსაც ამოვიღებ და გავჩერდები. კარგით, გასაგებია უკვე. ესე იგი, უზარმაზარ ბედნიერებას აღწევთ და მოდით მაშინ გამაფრთხილებელ ერთ-ორ სიტყვას გეტყვით. ეცადეთ რომ შეინარჩუნოთ ეს ბედნიერება, იმიტომ რომ მიღწევა იმდენად ძნელი არ არის, რამდენადაც შეინარჩუნება. ესვით მე აღარ დავაკონკრეტებ დანარჩენ ორ არკანს, ამას თქვენ თვითონ დაინახავთ, მაგრამ ეს ორი არკანი არ განხორციელდება თუ თქვენ გონივრულად შეირგებთ აი ამ ბედნიერებას და თუ მადლიერებას გამოხატავთ სამყაროს წინაშე, სამყაროს მიმართ და შეინარჩუნებთ ესვით, შეძლებთ აი ამ ბედნიერების შენარჩუნებას. მაშინ რო იტყვენ აი ესე შეგერგებათ. მაგრამ თუ თქვენ ხიბლში ჩავარდებით, გამპარტანდებით, გათავხედდებით უკაცრავად პასუხია, მაშინ სამყარო უკან წაიღებს აი ამ მადლს. ეს დაიმახსოვრეთ. ესე იგი, გაწონა სწორდით, ოქროს შუალედი დაიკავეთ, რასაც მოგვიწოდებ ჩვენ სამყარო, ეს არის დაუწერელი კანონი სამყაროსი. რომ გავწონა სწორდეთ, არ ძალიან არ გავგიჟდეთ სიხარულისგან და არ ძალიან დეპრესია არ მოსწონს ბევრი ფიქრები, ხო? სტრესული ფიქრები. გაწონასწორებული, აი ეს, გაწონასწორებული. კარგით, აი ასეთი მშვენიერი ინფორმაცია იყო. ახლა მე შემიძლია აქედან ამოვიღო წარმატებული არკანები და შევადგინო პროგრამა. თქვენ შეგიძლია დასკრინოთ ეს პროგრამა და შეინახოთ, რომ იმუშაოს აი ამ პროგრამამ თქვენთან მიმართებაში, აი ამ კონკრეტულ სიტუაციასთან დაკავშირებით. აი ეს არის ის 4 არკანით შემდგარი პროგრამა. შეგიძლიათ დასკრინოთ, შეინახოთ აი ამ კონკრეტულ სიტუაციაში, რასაც თქვენ გეგმავთ, რასაც თქვენ ფიქრობთ. და ჩვენ ვისაუბრეთ ასეთ თემაზე: გამართლება თუ არ გამართლება, სიტუაციის შემოტრიალება, გამართლება თუ არ გამართლება, როგორ ხედავს ოშოძე ტარო. რა თქმა უნდა, გამართლება. თქვენ გიმართლებთ. სიტუაცია შემოტრიალდება სათქვენოდ. მინდა გისურვოთ, რაღა დამჩენია, მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. ვისაც პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა მოგესურვებათ, ეს ინფორმაცია ვიდეოს ხემოთაც წერია და მე შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა, ღვთისმფარველობა და ბედნიერი დღეები ქონოდეთ. ბედნიერი დღეები ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.